გავუძებ ვაჟაჭიტა შვილის კანდიდატურას ხარს და ვიბრძოლებ თბილისის გამარჯვებისთვის. Ვინც დარჩება, ვინც გადაწყვეტს, ყველა გადაწყვეტილებას აბსოლუტურად მივესალმები, ვინც დარჩება, ვინც წამოყვება, ყველა იბრძოლებს ქართული ოცნების წინააღმდეგ. Და ქართული ოცნება დამარცხდება კახაცხეში, როგორც სხვა არჩევნებში ხშირად მიხილავს ჩვენ დამარცხებული ქართული ოცნება. Ბატონგელა, ეს გადაწყვეტება მიიღეთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ვაჟა-ჭიტაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატია, თუ შიდა ინტერესები არ იყო თანხვედრაში პარტიის ზოგადად ხედვებთან დაკავშირებით? Ანუ რომ არ წასულიყო ვაჟა-ჭიტაშვილი ნაციონალურ მოძრაობაში, წახვიდოდით თუ არა თქვენ? Ახლა ესეთ კითხვას ვისვეთ, ეს რომ არ მომხდარიყო, ესე რომ ახლა იყო, ახლა ცოტა მიჩეს პასუხისგაცემა. Ანუ მხოლოდ ეს არის მიზეზი ამას გულისხმობ, მხოლოდ ვაჟა-ჭიტაშვილის გადასვლა მიზეზი, რომ თქვენ ევროპული საქართველო დატოვეთ? Ну, ძირითადად მიზეზი დღეს არის ის, რომ თანხვედრაში არ არის ინტერესები, რაც ჩვენ გუნდს ჰქონდა და რაც პარტიის ცენტრალურ ოფისებს. თქვენ გუნდში დახვედრით რამდენი კაცს მოიაზრებთ? Ну, ახლა ძალიანაც ჩვენი მხარდამჭერები, კოორდინატორები და ახლობით 300 ადამიანი ვიქნებით ახალციხის მუნიციპალიტეტში. რომლებიც გადახვალთ ნაციონალურ? უმეტესობა ვფიქრობ, რომ მიიღებს მსგავს გადაწყვეტილებას. Ამ დროში ამ კომიტეტ კონკრეტულ ასაკით დასუსტებით დაკავშირებული საუბარი არც ერთთან, მაგრამ ვიცნობ ყველას და ვიცი ყველას აზრი, ყველას ხასიათი. Მე ვფიქრობ, უმეტესობა, დიდი უმეტესობა მიიღებს მსგავს გადაწყვეტილებას. უსურვებ წარმატებებს ყველა ამარჩევნებში, ყველა რეალურად ოპოზიციურ ძალას გულწრფელად